ვინც პრო დასავლელია, ყველა არ არის ლგბტ თემის წევრი. მაგრამ ვინც ლგბტ თემის წევრია, უკლებლივ ყველა არის პროდასავლელი. მინდა შევეკითხო მათ. მიუხედავად სქესისა, სოციალური მდგომარეობისა, ვინც პროდასავლელი ბრძანდებით, მაგრამ არა ხართ ლგბტ თემის წევრები. მათთან ერთად თანამებრძოლობა არ გეუხრეხულებათ? ა? ან იქნებ მენტალურად უკვე, ა? რა ხდება? პასუხები დაწერეთ კომენტარებში.